27 წლის უჩა იაკობიძემ ღონის წარმოება იმ იმედით გადაწყვიტა, რომ მალე პროდუქციის გაყიდვას არამხოლოდ ადგილობრივ, არამედ ევროპის ბაზარზე შეძლებს. დროთა განმავლობაში შესაძლებელია დიდი თანხების გარეშეც, ესე ვთქვათ, პატარა თანხებით ნელ-ნელა განავითარო ბიზნესი. შესაბამისად, მე უფრო მნიშვნელოვან გამოწევად მიმაჩნია ის, რომ კარგად შევისწავლოთ ევროპული ბაზარი და ვიცოდეთ ზუსტად, როგორ შევიტანოთ რა ფორმით ჩვენი პროდუქტი და რა სტანდარტები უნდა დაუკმაყოფილოთ. უჩა ფიქრობს, რომ ევროპის ბაზარზე მოსახვედრად დღეს მისღვინოს მეტი პერსპექტივა აქვს. 2014 წლის სექტემბრიდან ევროკავშირთან ხრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების ამოქმედების შემდეგ ქართული ღვინისთვის საბაჟო ტარიფი გაუქმდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2015 წელს საქართველოდან მსოფლიოს 46 ქვეყანაში 36,071,389 ბოთლი ღვინო გავიდა. ექსპორტის ზრდა დაფიქსირდა ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორისაა პოლონეთი, ლიტვა, ესტონეთი, ნიდერლანდები, საფრანგეთი და დანია. ევროკავშირის ბაზარმა პერსპექტივებთან ერთად ქართულ მეღვინეებს ვალდებულებებიც გაუზარდა. ღვინო სურსათის უნებლობისა და ხარისხის ევროპულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. საყოველთაოდ ეს რამდენიმე შემთხვევა იყო, რომ ეგრეთ წოდებული ქვევრის გემო გაიპარა ღვინოში და ამაზე გარკვეული უკმაყოფილება იყო მომხმარებლის მხრიდან და მაგრამ შემდეგ ამ ხალხმა ისევ გამოასწორა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს პრობლემა არ არსებობს. მეტად მოთხოვნადი ექსპორტირებული ღვინოების ხუთეულში შედის ნახევრად ტკბილი ქინძმარაული, წითელი მშრალი მუკუზანი, თეთრი მშრალი წინანდალი, წითელი ნახევრად ტკბილი ახაშენი და წითელი ნახევრად ტკბილი ხვანჩკარა. მათგან პირველი 4 კახეთშია რეგისტრირებული. აი ეს ღვინო მაგალითად. რამდენიმე სახეობის ღვინო საწარმოებს ზურაბ ბეროზაშვილიც, თუმცა მცირე წარმოების გამო ის ჯერ მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე გააქვს. ჩემი პროდუქცია უნდა იყიდებოდეს, შეიძლება არის ცოტა, მაგრამ საინტერესო, უნდა იყიდებოდეს პირდაპირ მყიდველზე, რომელიც არის ევროპელი მყიდველი, მაგრამ ამაში მე ხელს მიშლის ფინანსები, რომ ჭირდება შეფუთვა, ჭირდება ტრანსპორტირება, ჭირდება ძალიან ბევრი რამე, რომელსაც ჭირდება თანხები. რომელიც მე არ გამაჩნია. ზურაბ ბეროზაშვილი სახელმწიფო პროგრამაში მონაწილეობას მომავალშიც გეკმავს. სხვა მეღვინეების მსგავსად ისიც ფიქრობს, რომ ევროპის ბაზარზე ქართული ღვინის დასამკვიდრებლად მეწარმეებს სახელმწიფოსგან კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა სჭირდებათ.